მოგესალმებით მეგობრებო, მე იაკარგარი თელი ვარ. ამ ვიდეოში უნდა ვისაუბროთ ყალბი ადამიანის ხუთ თვისებაზე. პირველი თვისება არის ის, რომ ასეთი ადამიანები ყოველთვის ცდილობენ ყველას თავი მოაწონონ და მოკლედ ყველა მოხიბლონ საკუთარი პიროვნებით. ძალიან ხშირად ეს ადამიანები იწყებენ იმაზე საუბარს, თუ რამდენი სიკეთე გააკეთეს, როგორი სამართლიანი ადამიანები არიან და მაქსიმალურად ცდილობენ, რომ ყველას ყურადღება მიიპყრონ. ისინი ყოველთვის ცდილობენ შექმნან საკუთარ თავზე ისეთი წარმოდგენა, რომ აი ამ ადამიანს არასოდეს არაფერი ეშლება, მისი სიტყვა ყოველთვის მართალია და თუ კი ვინმეზე რაღაც თქვა, ესე იგი ეს ასეც არის. მოკლედ მაქსიმალურად ცდილობენ, რომ საკუთარი ავტორიტეტი ააშენონ სხვა ადამიანების თვალში. თუმცა რაღა თქმა უნდა, მათი სიტყვები ძალიან ხშირად მათი ქმედებებისაგან რადიკალურად განსხვავდება და სწორედ ეს არის მეორე თვისება, რითიც ძალიან მარტივად ამოვიცნობთ ყალბ ადამიანს. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრ ლამაზ რაღაცაზე საუბრობენ, უამრავ ზღაპრებს გვიყვებიან საკუთარ თავზე, თავიანთ ცხოვრებაზე, იმაზე, თუ რამდენი სიკეთე აქვთ გაკეთებული, აი ეს მათი სიტყვები და მოყოლილი ამბები მათ ქმედებებს არასოდეს ესადაგება. მიუხედავად იმისა, რომ საკუთარ თავზე ყოველთვის ისე კარგად საუბრობენ და ცდილობენ, რომ თავი მოგვაწონონ, მათი ქმედებები ასეთი ნამდვილად არ არის. ძალიან ხშირად აღმოაჩენთ, რომ ადამიანს უსამართლოდ ექცევიან, ვიღაცას მტრობენ, ვიღაცასთან რაღაც ჯიბრში არიან და მოკლედ მათ ქმედებებს თუ კარგად გადავხედავთ, მიხვდებით, რომ ეს ადამიანები სულაც არ არიან ისეთი უნაკლოები და წმინდანები, ასე რომ ვთქვათ, როგორც საუბრობენ საკუთარ თავზე. ასე რომ ტყუილად არ არის ნათქვამი, რომ მართალია სიტყვები ძალიან მომხიბლელი და კარგია, მაგრამ საბოლოო დასკვნა მაინც ქმედებების შედეგად უნდა გამოვიტანოთ. მესამე თვისება, რომელიც ყალბ ადამიანებს ასევე ძალიან ხშირად ახასიათებთ, არის ორპირობა. მათ ძალიან უყვართ სხვა ადამიანის ცხოვრებაზე საუბარი, ქილიკი და ძალიან ხშირად შეიძლება შენიშნოთ, რომ თქვენთანაც მოდიან და სხვებზე იწყებენ საუბარს. საუბრობენ სხვა ადამიანების ნაკლოვანებაზე, მათ შეცდომებზე, მათ პირად ურთიერთობებზე, იმაზე, თუ რა გააკეთეს იმ ადამიანებმა არასწორად და ძალიან ხშირად მათი სასაუბრო თემაც სწორედ სხვა ადამიანების ცხოვრება და მათი შეცდომების განხილვა არის. ძალიან იშვიათად ხდება ისე, რომ ეს ადამიანები საუბრობდნენ რაღაც რეალურად მნიშვნელოვან საკითხებზე, ისეთ საკითხებზე, რაც ადამიანს ეხმარება, რომ ცხოვრება გააუმჯობესოს, წინ წავიდეს და ასე შემდეგ. მათთვის მთავარი არის ის, რომ სხვისი ცხოვრება განიხილონ და სხვისი შეცდომების ფონზე წარმოაჩინონ საკუთარი კეთილსინდისიერება, თავიანთი კარგი ადამიანობა, თავიანთი კეთილი საქმეები, კარგი თვისებები. მოკლედ, სხვისი დამცირების ფონზე ყოველთვის ძალიან კარგად აამაღლებენ ხოლმე საკუთარ თავს, რითიც, რაღა თქმა უნდა, ისევ და ისევ ცდილობენ, რომ მიიქციონ ჩვენი ყურადღება, მოიპოვონ ჩვენი კეთილგანწყობა, ნდობა და მოკლედ ჩავთვალოთ ისეთ ადამიანებად, რომელსაც შეგიძლია ყველაფერში ენდო, ყველაფერი მოუყვე და რომელიც ცუდს არასოდეს არაფერს აკეთებს. მაგრამ ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, რომ როდესაც ვიღაც ჩვენთან მოდის, იწყებს ხვის გაჭორვას, გაქილიკებას და დაცინვას, ეს იმას ნიშნავს, რომ თუ კი საჭირო გახდება, ეს ადამიანი ჩვენზეც ასე დაიწყებს ხვებთან ლაპარაკს, ჩვენ შეცდომებსაც სააშკარაოზე გაიტანს, ჩვენს ცხოვრებისეულ ამბებსაც უამრავ ადამიანს მოუყვება. ასე რომ აი ესეთი თვისების მქონე ადამიანის ნდობა ნამდვილად ძალიან საფრთხილო რამ არის. შემდეგი თვისება, რაც ასევე ყალბ ადამიანებს ძალიან ხშირად ახასიათებთ, არის ის, რომ ისინი იცვლებიან სიტუაციის მიხედვით. თუ კი აღმოჩნდებიან რაღაც კონკრეტულ ადამიანთა წრეში, ხვდებიან, რომ თუ კი შესაფერისად არ მოიქცევიან და არ ეცდებიან, რომ რამენაირად აი ამ ადამიანებს დაემსგავსონ, ისინი ვერ მიიღებენ შესაბამის ყურადღებას, შესაბამის დაფასებას და ასე შემდეგ. ასე რომ აი ამ რაღაც კონკრეტულ ადამიანთა წრეში საკუთარ თავს ისე წარმოაჩენენ, რომ მეც თქვენიანი ვარ, მეც ესე ვფიქრობ, აი ნახეთ მე როგორ გამომდის ეს ყველაფერი და მოკლედ თითქოს ყველა სიტუაცია ძალიან კარგად შეუსაბამებენ ხოლმე საკუთარ ხასიათს, თავიანთ პიროვნულობას და ძალიან ხშირად აღმოაჩენთ, რომ ყველანაირ ადამიანთან არაჩვეულებრივად გამოსდით კომუნიკაციის დამყარება. რამდენად ერთგულები არიან მეგობრობაში და რამდენად სანდოები არიან ურთიერთობაში, ეს კიდევ ცალკე თემა. უბრალოდ ყალბ ადამიანს ძალიან კარგად ეხერხება, რომ ადამიანთან კომუნიკაცია დაამყაროს, რადგან მისი სურვილი ყოველთვის არის ის, რომ რაც შეიძლება მრავალფეროვანი იყოს მისი სანაცნობო წრე, რაც შეიძლება მეტი ადამიანი იცნობდეს, რაც შეიძლება მეტ ადამიანს მიაწვინოს ხმა და მეტ ადამიანს გააცნოს საკუთარი თავი, რადგან როგორც ფსიქოლოგები ამბობენ, აი ამ ყურადღებითა და რაღაც სხვა ადამიანების თვალში საკუთარი ავტორიტეტის შექმნით ისინი ცდილობენ, რომ ძველი ტკივილები მოიშუშონ და აი ეს არასრულფასოვნების განცდა, რაც წლების განმავლობაში აქვთ, აი ამით მაინც შეივსონ და გადაფარონ. ყალბი ადამიანის მეხუთე თვისება არის ის, რომ ის არასოდესა ბოლომდე შენს გვერდით. შეიძლება იყოს ცხოვრებაში ისეთი სიტუაციები, როდესაც გაგამხნევებს შენს გვერდით იქნება, მაგრამ მეორე დღეს ისე მოგექცეს, როგორც სრულიად უცხო და უცნობი ადამიანი. მოკლედ, მას ნაკლებად ადარდებს შენი პირადი გრძნობები, შენი პირადი შეხედულებები, ის თუ როგორი განცდა შეიძლება დაგეუფლოს მისი ამა თუ იმ ქმედების გამო, რადგან მთლიანად ორიენტირებულია საკუთარ
საკუთარ თავზე და იმ სარგებელზე, რასაც ურთიერთობებისგან მიიღებ. მაშინაც კი თოკი ეს ადამიანის შეზღვედით არის დაგეხმარება, ძალიან ხშირად მისი მოტივი ამ დროს არის ის, რომ შენგან ასევე მიიღებს სათანადო დაფასებას, პატივისცემას და შენს თვალში სანდო ადამიანად წარმოჩინდება. ყალბ ადამიანს ყოველთვის ეშინია, რომ მას არ შეიყვარებენ, მას ხელს კრავენ, ის ვიღაცისთვის არ აღმოჩნდება საკმარისად საინტერესო, ამიტომ ძალიან ხშირად სხვადასხვა ნიღბებს იწებებენ, ხოლმე სხვადასხვა ნიღბებს ირგებენ, რომ ადამიანებს რაც შეიძლება მეტად მოაწონონ თავი და რაღა თქმა უნდა ესეც არასრულფასოვნების კომპლექსის ერთ-ერთი გამოვლინება, ასე რომ ვთქვათ. თუმცაღა ეს ადამიანები ბოლომდე ჩვენს გვერდით არასოდეს არიან, რადგან მათ ყოველთვის აქვთ თავიანთი მოტივები, თავიანთი შიშები, ამბიციები, რომელიც მათ მართავს და ძალიან ხშირად, მოკლედ, ცხოვრების საკმაოდ მნიშვნელოვან მომენტში შეიძლება ისეთი დარტყმა მოგვაყენონ ამ ადამიანებმა, რომ ძალიან დავზარალდეთ, გული ძალიან გვეტკინოს, ყველაფერი ძალიან აირიოს. ასე რომ მართალია, არც ერთ ურთიერთობას არ აქვს გარანტია, ურთიერთობები ყოველთვის დროებითია ჩვენს ცხოვრებაში, ადამიანის სიცოცხლეც კი დროებითია, ასე რომ არ შეიძლება არაფერზე გამოკიდება, ზედმეტად მიჯაჭულობა, მაგრამ როდესაც საქმე ეხება ყალბ ადამიანებს, როგორც ამას ფსიქოლოგები ამბობენ, ისინი ძალიან ხშირად უჩინარდებიან ხოლმე, ისე რომ არავითარ მიზეზს არ გვეუბნებიან, არაფერს არ გვიხსნიან, უბრალოდ თავიანთი ქმედებებით ყოველთვის გვიმტკიცებენ, რომ ბოლომდე ჩემს იმედზე არ უნდა იყო, ბოლომდე ჩემი წმენა და იმედი არ უნდა გქონდეს, რადგან არ ვარ ასეთი სანდო და საიმედო ადამიანი. ადამიანის ბუნების ამოცნობა ასეთი მარტივი რომ იყოს, არ იარსებებდა ამდენი სახელმძღვანელო ადამიანის ფსიქოლოგიაზე, ურთიერთობებზე და იმაზე, თუ როგორ ჩავწვდეთ ადამიანის ბუნებას. თუმცაღა ძალიან ხშირად ხდება ისე, რომ ცხოვრება გამოცდილებით იმდენად გვამდიდრებს, რომ გვიადვილდება შემდეგ ადამიანების ამოცნობა. მართალია, ყველა ადამიანს სხვადასხვა თვისებები აქვს, მართალია ჩვენ ერთმანეთისგან ყველანი რადიკალურად განსხვავდებით, მაგრამ არის ხოლმე რაღაც საერთო მახასიათებლები, რაც პირფერდა, ასე რომ ვთქვათ, თვალთმაქს ადამიანებს ძალიან ძალიან ხშირად ახასიათებს და აი ამ თვისებებით მათი ამოცნობა ნამდვილად ძალიან მარტივია და აი ეს ხუთი თვისება, რაზეც ახლა ვისაუბრეთ, იმ რამდენიმე თვისებათაგანია, რაც ყალბ ადამიანებს ახასიათებთ ხოლმე და ერთიც ბევრად უფრო მარტივად შევძლებთ, რომ ურთიერთობაში თავიდანვე ამოვიცნოთ ეს ადამიანები და თავიდან ავირიდოთ ძალიან დიდი ტანჯვა, იმედგაცრუება, სულიერი ტკივილი და ასე შემდეგ. მეგობრებო, ძალიან მაინტერესებს თქვენ რას ფიქრობთ ამ საკითხზე. დარწმუნებული ვარ, რომ უამრავ ადამიანს იცნობთ მდიდარი ხართ ცხოვრებისეული გამოცდილებით და ძალიან ხშირად თქვენს ცხოვრებაშიც ყოფილა ესეთი სიტუაცია, როდესაც გაიცანით ადამიანი, მისით მოიხიბლეთ, თითქოს დაუმეგობრდით, მაგრამ ძალიან მალე აღმოაჩინეთ, რომ ეს ადამიანი მოჩვენებითი ცხოვრებით ცხოვრობდა და აი თქვენი აზრით რა შეიძლება დაგვეხმაროს იმის გაგებაში, რომ ყალბ ადამიანთან გვაქვს საქმე არასაიმედო პირფერ და ფლიდ ადამიანთან. აი ასე რომ ვთქვათ, ძალიან გამიხარდება, თუკი კომენტარებში გაგვიზიარებთ თქვენს მოსაზრებებს. ვფიქრობ, რომ ყველასთვის საკმაოდ საინტერესო იქნება ამ ყველაფრის წაკითხვა. მინდა გთხოვოთ, გამოიწეროთ ჩემი YouTube არხი, რომ არ გამოტოვოთ მომდევნო საინტერესო ვიდეოები. მე კი გემშვიდობებით შემდეგ შეხვედრამდე, გისურვებთ ბედნიერ და ულამაზეს დღეებს. ნახვამდის.